ახალი მემარჯვენეები ხელისუფლების 7 თვის მუშაობას აფასებენ. საგანგებო ბრიფინგი პარტიის თავმჯდომარემ გამართა და ეკონომიკაში, საგარეო პოლიტიკასა და დემოკრატიის სფეროში ახალი მთავრობის პოლიტიკაზე ისაუბრა. ფიქრია ჩიხრაძე აცხადებს, რომ ეკონომიკა სტაგნაციას განიცდის, შემცირებულია ინვესტიციები და ახალი სამუშაო ადგილები არ იქმნება. პოლიტიკურ გაერთიანებაში მიიჩნევენ, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით ხელისუფლება პასიურობს. ახალი მემარჯვენეები დარგის ექსპერტებთან შეხვედრას და პრობლემურ საკითხებზე დისკუსიების გამართვას გეგმავენ. ჩვენთვის სასიცოცხლო ხაზი არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და თუ ეს ყველაფერი ამისკენ არ მიდის და ამას არ ნიშნავს, მაშინ რა სარგებელი მოაქვს ამდენ დათმობას, ამ სტრატეგიულ ხაზს, ამ სტრატეგიულ მიმართულებას საქართველოს სახელმწიფოსთვის და მისი უსაფრთხოების პოლიტიკისათვის? თუ ერთ მხარეს დავდებთ იმ ნაბიჯებს, რომლებიც რეალურად დეკლარირებას არ გულისხმობ, მხოლოდ რეალურად გადაიდგა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით, და დავდებთ იმ ნაბიჯებს, რომლებიც რუსეთისაკენ დათმობების ნაბიჯებად არის შეფასებული თავად ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან. დისბალანსი არის ძალიან დიდი. ბიზნესში აღარ არის პოზიტიური მოლოდინი. წინა ხელისუფლების დროს არსებული სამწუხარო პრაქტიკა ბიზნეს ტერორისა შეჩერებულია, ესეც აუცილებლად უნდა ითქვას, მაგრამ ბიზნესი არის ძალიან ბუნდოვანი და გაურკვეველი მოლოდინების ტყვეობაში.